ძალიან ну ადამიანი მუნებრივად მიდრეკილია კომფორტის ზონაში დარჩეს და ფაქტიურად ну თუკი შესაძლებელია დაარწმუნებს საკუთარ თავს რომ ახლა მე რატო თქვა და ეს ხო შეიძლება ამას ყველა ხედავს და რაღამე ამ მე რატო უნდა ვილაპარაკო და მე რატო უნდა დავიწყო და რატო უნდა გამოჩნდე მაგრამ საქმე იმაშია რომ ასეთი მდგომარეობაში შიმშვიდის მოძებნა გარკვეული დროის შემდეგ დიდი უსიამოვნებად გადაექცევა ყველას. ეს არ არის თავის ნაკცევის საშუალება. თორე მე მესმის კი ძალიან არასასიამოვნო ეხლა რაც გამოქვეყნდა ეს მასალები და რაღაცა ეხლა მასა დეტალურად და ესეთი მაგრამ ზოგადად ჩვენც ვიცოდით ყველაფერი რაც ხდებოდა იქ და ძალიან ცუდი რამ ხდებოდა და არ უნდა ხდებოდეს და ამას არ უნდა იფარებდეს არ უნდა აფარებდეს ხელს არავი. ეს ყველამ იცის, ზოგადად დაგიარებული. ყველამ თავის სინიში ჩაიხედოს. აი მე ყველას მიუმართავ, რომ რა იცოდნენ, როგორ იცოდნენ და როგორ ამას ეგუებოდნენ. იმიტომ ამასთან შეგუება არ შეიძლება. იმიტომ თუ ჩვენ მომავალი უნდა გქონდეს, მსგავსი რამების ატანა და მონელება არის შეუძლებელი. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ კიდევ დრო არის, რომ დაფიქრდნენ ამ საკითხებზე და იმ უფლის წინაშე, ჯერ ნაცნობის დროს და შემდეგ სამოდელო დასში შესვლის დროს პირობა აქვს ყველა ადამიანს მიცემული, რომ ემსახურონ ქრისტეს, მის ეკლესიას და მის სიტყვის მსახურებას და იმას, რასაც ქვია ღმერთის სასუფეველი და ასეთნაირად არ გამოვა ეს ყველაფერი, რაც ხდება, იმიტომ რომ ეხლა მე არაფერი არ მიკვირს, იმიტომ რომ საბჭოთა კავშირში გავატარე ჩემი ცხოვრების ნახევარი პერიოდი და ტოტალიტარული სისტემა იყო, ყველას უსმენდნენ, ყველას განიჯდა კაგები, უნივერსიტეტი იყო თუ სკოლა იყო თუ ყველაფერი ხდებოდა, ყველაფერი კონტროლზე იყო, მაგრამ რაც ეხლა დავინახე, მე მსგავს ეს ყველაფერი მოლოდინს გადააჭარბა. ეს არ ვიცი რა, ჩემ ფანტაზიას რა, რომ ვერ წარმოვიდგენდი ამას, რომ ყველაფერს რა ერთიანად, აი რაღაცა მასობრივი მოსმენა და მასობრივი კონტროლი და ასეთი ტოტალიტარული მოქმედება. ეს არის რა ვიცი გამაოგნებელი, ეს როგორ შეიძლება საერთოდ, ეს ხო ნიშნავს ყველაფრის ჩამოქცევას, რომ აი არაფერი არ რჩება, ყველაფერი ითიშება, ყველაფერი რაღაცაა კრისტალდება და იმსხვრევა. აი ეს როგორ უნდა დაუშვა, ეს არის ნუ გამოსავალი. იმას შეიძლება ხელისუფლებაც გიყვარდეს, შეიძლება ვერ ელეოდე, მაგრამ ეს ხომ თავისთავად არ არის გამოსავალი. ეს არის დაღუპვა ყველაფრის და არავის არ შეჩება, იმიტომ რომ აქედან არაფერი არ გამოვა. აქედან გამოვა მხოლოდ განადგურება მასობრივი, იმიტომ რომ ის რაც ადამიანობას და საზოგადოებას აერთიანებს, ის საფუძვლები ირღვევა. Da, ceva, totalul e un dublu, bă, Adamian e pșoris. Pactura, da, Adamian e pe vegar, pe da, la parax. Ai telefon să vă raie, că pe da, mesi ce da, ce nu. Arabi s ar siam un dem, scura gata, mera sa, ce mi privatori sirțiar. Ima și șemus la da, vica sam, cuir șemocos. E zi, ogur și ele, barat, că merg pe zi, fundamentalul era gata, ogur și ele, bă, mi se calcopa. Isra sa puțuelie, Adamian omis. Ana, uela peri, ai fitul, ce n-am de rambus picrop, mă gram, ce n-i picrebi. Ero ხო არ გესმის არა მულთან ხილავი მხოლოდ ღმერთი არის ის დაფარული დატოვა ღმერთმა დაიფაროს რომ ყველას გულში რა ხდება მე მესმოდეს თუმცა გაცხარდება ხო ესეთი რაღაცა ხო და ამის მსტელობა ზუსტად აზრებიც გაგვიკონტროლოთ გულში ჩამოხედონ საძინებელში ჩამოიხედონ რას ვწერთ როგორ აზროვნებთ როგორ ფიქრობთ და ეს რას ნიშნავს ეს ვის მოსწონს იმათ შვილებს მოსწონს